მეცადინეობა 81, მეორე ნომრის 25 ქვენომერი. ამოცანის პირობით 7-სა და 35-ს შორის უნდა მოვათავსოთ ექვსი რიცხვი ისე, რომ მოცემულ რიცხვებთან ერთად შექმნან არითმეტიკული პროგრესია. თუ 7-სა და 35-ს შორის მოვათავსებთ ექვს რიცხვს, რომლებიც მოცემულ რიცხვებთან ერთად შექმნიან არითმეტიკულ პროგრესიას, მაშინ გამოდის, რომ პირველი წევრია 7 და მერვე წევრია 35. როგორც იცით, ამ მერვე უტრის AX + 7D. თუ აქ გავითვალისწინებთ, რომ A1 უდრის 7-ს, მაშინ მივიღებთ ტოლობას 35 უდრის 7-ს + 7D, საიდანაც გამოთვლით მივიღებთ D უდრის 4-ს. ესე იგი, პროგრესიის სხვაობაა 4. ყოველი მომდევნო წევრის მისაღებად წინას ემატება ოთხიანი. აქედან გამომდინარე A2 იქნება A1 + D უდრის 7-ს + 4 და უდრის 11-ს. A3 იქნება 11 + 4 უდრის 15-ს. ესე იგი ემატება ოთხიანი. A4 იქნება 19. A5 იქნება 23, A6 იქნება 27, A7 იქნება 31. ამრიგად 7-სა და 35-ს შორის უნდა მოვათავსოთ რიცხვები 11, 15, 19, 23, 27 და 31.